გამარჯობა, ძვირფასო თელემარკვირებლებო. Როგორც ჩვენ უკვე დავიწყეთ საუბარი ჩვენ გადაცემებში, რომ მთლიანად პროექტირებაზე ჩვენ საქმიანობის. Ანუ რაც შეიძლება რაღაც აქცენტი გავაკეთოთ, თქვათ, სასუქებზე ან ცენტრ დაცვის საშუალებებზე, ან ეს კარგია, ის ცუდია, ჩვენ უნდა განვიხილოთ მთელი პროექტი სრულად. დღეს ჩვენი სტუმარი არის გურამ მოსიაშვილი, კომპანია კატლისის საწყავი სისტემების გაყიდვების უფროსი, პროფესიით ჰიდროინჟინერი. ჩვენ გვინდა დღეს ვისაუბროთ საწყავ სისტემებზე. რა არის საწყავი სისტემები, როგორ უნდა იყოს ეს ყველაფერი? იმიტომ რომ აი 100-დან 95 ჯერ შეიძლება უფრო მეტი იყოს ეს პროცენტულობით, სულ მესმის აი რაღაცა ნეგატიური ინფორმაცია, რაღაც არ მუშაობს, წყლის ნაკლებობა არის, ვიღაცა იყენებს უფრო ბევრი წყალი. Ну, არის როგორ ვთქვათ, ალბათ ინფორმაციის დეფიციტი. Да, როცა მიდის როცა ჩვენ საუბრობთ პროექტზე, ზოგიერთჯერ საწყავი სისტემები კი ადამიანი ფიქრობს, მაგრამ არასწორად მიდის მაგისი დაგეგმარება. მაგალითს გეტყვით. ჩვენ ახლა ეს პროექტზე ვმუშაობთ და ჩვენ გავიარეთ ეს მომენტი, როცა უკვე ჩითილები არის მზად, მაგრამ ჩვენ დავაგვიანეთ დაპროექტირება საწყავი სისტემების. უბრალოდ აი ეს ძალიან ბევრი დრო დავხარჯეთ, ეს ყველაფერი გამოასწორეთ, მაგრამ რეალობაში ეს არის პირველი აი ჩვენ ისე ძალიან საერთო მაგალითი არის, როცა ეგრე ფერმერი უშვებს შეცდომებს. ამიტომ ჩვენ მოვიწვიეთ ბატონ გურამი ჩვენ სტუდიაში და გვინდა გავიაროთ სრულად ეგ საკითხი. რა არის ეს სისტემები, რისთვის კეთდება ეს? Ну, ხო ვიცით რომ მოწყვა ჭირდება, მაგრამ მაინც დავაზუსტოთ, როგორი მოწყვა უნდა იყოს, რა მოწყვის სისტემები არსებობს და როდის უნდა და რანაირად უნდა მოხდეს მაგისი დაგეგმარება. კიდევ ერთხელ მოგესალმებით და სწორად აღნიშნეთ, რომ ესე იგი ერთ-ერთი მნიშვნელოვანი სანამ დავიწყებთ, რა ოპერატორები აქვს ირიგაციას, რა პლუსები აქვს და რატომ არის აუცილებელი მისი გამოყენება? ერთ-ერთი არის ესეთი ძირითადი მნიშვნელოვანი, რომ როდესაც ვაპირებთ საერთოდ ირიგაციის გაკეთებას, უნდა დავიწყოთ ეს ან დაპროექტება გვიან შემოდგომით, ან ზამთარში, რომ უკვე ადრე გაზაფხულისთვის ჩვენ ზათ ვიყოთ, რომ ზუსტად ჩითილების მომენტში ჩითილი სანამ გადადგება, მანამ უნდა იყოს მოწყობილი საწყავი სისტემა. ჩითილის გადადგმის შემდგომ თუ დავიწყებთ ჩვენ საწყავი სისტემის პროექტირებას, მონტაჟს და ასე შემდეგ, ყველამ კარგად ვიცით ჩითილი როგორი ფაქიზია, როგორი მგრძნობი არის და ძალიან მალე გახმება და შეგვექმნება პრობლემები. ამიტომ აუცილებელია პირველ რიგში დროული პროექტირება, დროული დაგეგმარება, დროული გათვლა და შემდგომ უკვე მე ამ ყველაფრის განხორციელება ადრე გაზაფხულზე ღია გრუნტში. რაც შეეხება სარწყავი სისტემის მნიშვნელობას და ოპერატორობას, ირიგაცია მელიორაციისგან განსხვავებით გამოირჩევა იმით, რომ გულისხმობს იმას, რომ ნაკვეთში ვაწყობ ჩვენ შიდა ინფრასტრუქტურულ სამუშაოებს, რაც ამა თუ იმ კულტურისთვის რა კულტურაცა გვაქვს, იმაზე მორგებული უნდა იყოს ჩვენი პროექტი და სარწყავი სისტემა. მელიორაცია კიდე ყველამ კარგად ვიცით არის ღია არხებით ან დახურული მილებით ნაკვეთებამდე წყლის მიწოდება და მიღვარვით მორწყვა, უკვე მიღვარვით გამოყენება ამ წყლისა. პირველი ოპერატორობა ირიგაცია არის ის, რომ მელიორაციასთან შედარებით ну სხვადასხვა კულტურაში განსხვავდება თავისთავად ეს პროცენტულობა, მაგრამ დაახლოებით დაწყებული 20%-დან 60%-ამდე შეიძლება ავიდეს ეს სხვაობა მოხმარებული წყლის. რასაც ხმარობთ მიღვარით მორწყვის დროს, მაგალითად კაკლოვან კულტურებში შეიძლება 60%-ით ნაკლები რაოდენობის წყალი მოიხმაროთ და ის რაოდენობა წყალი იყოს ჩვენი მცენარებისაც საკმარისი. ეს ახლა ამას არავინ არ აქცევს თვითონ ყურადღება საქართველოში, რადგან წყალუხვი ქვეყანა ვართ, ყველა ეს საუბრობს, მაგრამ წყლის ეკონომიური და ზუსტი მოხმარება არის ყველაზე მნიშვნელოვანი, როგორც ქვეყნისთვის, ასევე ნებისმიერი ფერმერისთვის, იმიტომ რომ ყოველთვის ხშირად არის დავა, ხო, როცა სეზონია, ერთი რო წყავს მიღვარით, მეორეს აღარ ყოფნის ეს წყალი. ამიტომ ირიგაციის ერთ-ერთი უპირატესობა ის არის, რომ შეზღუდული წყალი გამოიყენოს საჭირო მეტმა ფერმერმა და სწორად მოხდეს გადანაწილება. ირიგაციის ტიპები არის ორი ტიპი. წოთოვანი რწყვა და დაწონებითი რწყვა არის და სხვადასხვა კულტურაზე, როგორც უკვე თქვით, სხვადასხვანაირად ხდება შერჩევა და დაპროექტება. ჩვენი ოპერატესობა მინდა თქვა არის სწორედ ის, რომ სწორი პროექტირება, კომპანია კარტელში ხდება სწორი პროექტირება ჩვენს მიერ, ჩვენი გუნდის მიერ და სწორ პროექტირებაში იგულისხმება ის, რომ ყველაფრის თავი და თავი, როგორც აკვებ ელემენტებზე, თუ ანალიზი არ გავაკეთეთ ნიადაგისა, როგორც მექანიკური, ასევე ქიმიური, ქიმიური თავისთავად კვებისთვის და მექანიკური ასე თქვა ტენტევადობისთვის, ძალიან რთულია გათვალო რამდენი საათი უნდა რწყა
თქვენი სისტემა. რამდენი ტრენს ოთონიდან უნდა შეარჩიოთ? წვეთოვანთან ვისაც შეხება ქონია, არის განსხვავებული მანძილები საწოთურებს შორის 20 სანტიმეტრში, 15 სანტიმეტრში, 30 სანტიმეტრში. ეს უბრალო მრავალფეროვნების გულისთვის არ არის. ეს არის თქვენი ნიადაგიდან გამომდინარე. ნიადაგს უნდა მოერგოს, როგორ ინფილტრაციის უნარი გააჩნია თქვენ ნიადაგს და რა ტენის შეკავების უნარი გააჩნია. იმის მიხედვით არის ეს ლიტრაჟები და მანძილები. ამას ხშირად არ აქცევს მოხმარებელი ყურადღებას და სადოთ მე არ გამიგია რომ ვიღაცა აქცევს მაგაზე ყურადღება. Всё, წვეთოვანი არის გაშლილი და მიდის რწყვა და რა, ну, გასაგებია თქვენ რასაც ამბობთ, მაგრამ მე მინდა ხაზი გავუსვა რომ არ კეთდება ეს. კი, იმიტომ რომ მეც ვეუბნები ყოველთვის ჩვენ მოხმარებელს რომ აი რომ შედიხართ ნებისმიერ მაღაზიას ეს ჩვენთან იქნება თუ სხვაგან იქნება სადაც არწყავი სისტემები იყიდება, რატომ თავაზობთ 15 სანტიმეტრში და დახვრეტილს, რატომ არა 30 სანტიმეტრში დახვრეტილს პირობითად? რადგან მე მაქვს ნაცჩი ესე ხო არ არის, არა, რა ჭირდება თქვენს ნიადაგს და თქვენს კულტურას იმის მიხედვით უნდა იყოს ეს ყველაფერი შერჩეული. ერთი კიდევ მნიშვნელოვანი ფაქტორია რომ ეს სანტიმეტრები თავისთავად მე ფასზე მოქმედებს, ხო? რაც უფრო ხშირია საწოთურები, ან რაც უფრო 15 სანტიმეტრია მაგალითად, ან 10 სანტიმეტრია, უფრო ძვირია წოთონის ღირებულება, ვიდრე შორის შორს დაყოლებული საწოთურები, რადგან თუნდაც საწოთურები ფასია, ხო, გარკვეული. ამიტომ ბევრი ყიდულობს თყვაზე 30 სანტიმეტრში დახვრეტილს და არ აქცევს ამას. ამაზე რატო უსვამ, ეხლა მარტივი მაგალითს მოვიყვან. მექანიკური შემადგენლობის მიხედვით არის ძირითადად სამი ტიპის ნიადაგი: თიხა, ქვიშა და ლამი. ქვიშაში მაგალითად წყალი გარბის ხრიალი და როცა ქვიშა ნიადაგი გვაქვს, წყლის შეკავების უნარი მას არ გააჩნია, განზე არ გაქვს უბრალოდ ინფილტრაციის უნარი გულისხმობ გარბის წყლის სიღრმეში და თუ ჩვენი კულტურა მაგალითად არის ბოსტნეული კულტურა და გვაქვს მსუბუქნია და გზეს ნარგავობა 30 სანტიმეტრში დახვრეტილი მანძილები გულისხმობს იმას რომ მათ შორის რაც დაარჩა ფესვთა სისტემა დაგვრჩა მოურწყავი იმიტომ რომ წყალი წავიდა სიღრმეში რაც შეიძლება სოლისებურად ამიტომ უნდა იყოს რაც შეიძლება ახლო საწოთურები მაგრამ დაბალი ლიტრაჟით ესეთ მსუბუქნია დაგებზე რომ მცენარე მაქსიმალურად შეძლოს ტენის ათვისება და გადანაწილება ნიადაგზე ეს წყლისა მოხდეს თანაბრად და ალუთვისოთ ბევრი უპირატესობა აქვს წოთომარწყვას. კიდევ ერთი მნიშვნელოვანი არის ის, რომ 90-95% მიწვდილი წყლისა და საკვები ელემენტებისა, რასაც ჩვენ წოთომნით ვაწვით, ხდება მცენარის მიერ მისი მოხმარება და ათვისება, არ გვიკარგება, არ ირეცხება ნიადაგში საკვები ელემენტები და არ ხდება სიღრმეში ასე თქვა წყლის ჩაჟონვა და არ ვიწევთ ასევე ეროზიას, ნაკვეთის ჩარეცხვას, მიუხედავად რთული რელიეფისა, ხდება თანაბარი და ერთგვაროვანი რწყვა. ესეც ერთ-ერთი დიდი უპირატესობა ირიგაციისა, რაც მიღვარდ მოწყვეს დრო შეუძლებელია ფაქტურად რო გავაკეთოთ. და აი არის ძალიან ბევრი მისმენი ეგეთი მომენტები, როცა არათანაბრად ირწყვება ნაკვეთი, როცა არის დაქანება და წყალი სადაც უფრო მეტი გადის და სადაც უფრო ნაკლები. ეს როგორ უნდა დავარეგულიროთ? არსებობს წვეთოვანი სისტემები, სიტყვა კომპენსირებადი. ბევრს ალბათ მოსმენილია, ფისაც შეხება ქონია, მაგრამ ამის მნიშვნელობაზეც გავამახვილოთ ყურადღება, რა შემთხვევაში ვიყენებ. არ შეიძლება ყოველთვის გამოვიყენოთ კომპენსირებადი მილები მარტო იმის გამო, რომ თავი დავიზღუოთ. ეს პროექტს გვიძვირებს, ხო? იმიტომ რომ შესაბამისი მას ტექნოლოგია აქვს შეკინ დაცული და ასე შემდეგ წარმოების მიერ არის მაქსიმალურად გათვლილი ყველაფერი, რომ არათანაბარი რელიეფის პირობებშიც მაქსიმალურად ერთგვაროვანი რწყვა გქონდეს. ამიტომ ხშირად ეს ფასის მომენტი აფერხებთ, აფიქრებთ და მოდი აი ეს ღირს სიტყვაზე 100 ლარი, ეს ღირს 150 ლარი, ყიდულობენ 100 ლარიას და ამ დროს არ ამახვილებენ ყურადღებას მათი ნაკვეთის რელიეფზე. როგორი რელიეფია, როგორია დახრილობისა მათი ნაკვეთი, არაკომპენსირებადი წოთოვანი მილები რამდენად ეფექტურად იმუშავებს და იმ სხვაობას, რადგან მიღვართ მოწყვეტს დროზღებულობთ, მაგალითად რომ წყალი გარბის ქვედა მხარეს ხრიალი და დიდი რაოდენობის წყალი იქ მიდის და იღურება იქ, ანალოგიური ხდება წოთოვანში, უბრალოდ ესე მასიურად არა რომ თვალით ჩანდეს რომ ესე ბევრი წყალი. ესეთი არათანაბარი რწყვა უკვე წეღარაც ვახსენე რომ წოთოვანი სარწყავი სისტემის ოპერაციობა 90-95% არის ის რომ ერთგვაროვანი რწყვა და მის მიერ მოხმარებული ეს ყველა საკვები ელემენტები და წყალი აქ უკვე გამოირიცხება მიუხედავად რომ წოთოვანი სარწყავი სისტემა გვაქვს. ამიტომ სწორად უნდა მოვარგოთ ჩვენს ნაკვეთს, ჩვენს რელიეფს და იმის მიხედვით უნდა შევარჩიოთ ჩვენი სარწყავი სისტემა. კომპენსირებადი იქნება თუ არა კომპენსირებადი? Ну, აქ ცხადია რომ სპეციალისტის გარეშე საერთოდ არ შეიძლება ამ ეს საწყავი სისტემების ყიდვა. აუცილებლად უნდა ადამიანი მიმართოს სპეციალისტს. იმიტომ რომ ეს გაზომვა, რამდენი არის დაქანება, ეს აუცილებლად უნდა მოხდეს პროექტების გათვალისწინებული. და ეხლა საერთოდ აი პრაქტიკულად რომ მიუდგეთ ამ საქმეს, როგორ კეთდება თქვენ მაგალითზე? ადამიანი გილეკავს თქვენთან, ან მოდის თქვენ ფილიალებში, თქვენ მაღაზიების ფილიალებში და ამბობს, რომ მე მჭირდება საწყვის სისტემა. მე და რა ხდება? იმისათვის, რომ მოხდეს სწორი პროექტირება,
შეგვიძლია ტელეფონზე დაგვიკავშირდნენ, შეგვიძლია ჩვენ ცენტრში მივიდნენ, შეგვიძლია თბილისში მობრძანდნენ, არ აქვს მნიშვნელობა სად მივლენ, უბრალოდ ყველგან არის ხო ჩვენი სპეციალისტი, სათაოფისის ვინც ვაპროექტებთ ავაკეთებთ ამ პროექტებს, ამიტომ ყველა რაიონში, ყველა ჩვენ სერვის ცენტრში გვაქვს სპეციალური საპროექტო ბლანკები, სადაც არის ჩამონათვალი, კითხვებია, 9 კითხვა, რის მიხედვითაც ჩვენ ვახდენთ პროექტირებას თავდაპირველად. აი მაგალითი რომ მოიყვანთ, აი რა კითხვები არის? მნიშვნელოვანი კითხვა არის პირველი. ვარ შევაჩინოთ. კი ბატონო, პირველი კითხვა ყველაზე მნიშვნელოვანი არის ის რომ თქვენი ნაკვეთი საკადასტრო კოდი. საკადასტრო კოდის გარეშე ჩვენ ესე დისტანციურად ოფისიდან რო პროექტი გავაკეთოთ, ეს შეუძლებელია, თუნდაც ის რო დახლობები ვნახოთ, თუნდაც ის რო გავაკეთოთ ტოპორუ გაქვს. ჭირდება საკადასტრო კოდი, რომ მოვიძიოთ ნაკვეთი ინტერნეტის საშუალებით, გადმოვიტანოთ ის სპეციალურ პროგრამაში, ავტოკადში ვმუშაობთ და მოხდეს უკვე მე რეი რელიეფის ნახვა, რამდენი პროცენტიანი დახლობა გვაქვს და ამავდროულად. რაც შეიძლება ნიადაგს თავიდან რას დავიწყოთ, თავიდან ნიადაგია თქო, ნიადაგის მექანიკური ანალიზი. თავდაპირველი მონახაზისთვის და ასე თქვა წინადადების სათქმელად სრულად საკმარისია იმ საკითხზე პასუხის გაცემა. თავისთავად ფერმერის დაინტერესების შემთხვევაში ჩვენი ხარდაღრიცხვა ფასი ყველაფერი დაინტერესა, უკვე მე დეტალურად ჩავიძიებით ნიადაგის მექანიკურ ანალიზს, დეტალურად უკვე დავსვამთ კონკრეტულ იმ სანტიმეტრებს, იმ ლიტრაჟს და მე უკვე თავისთავად ტემზონებს ვნახოთ ამის კონტროლი. არის რომ ხშირად კითხვა რომ აი გავაკეთეთ ყველაფერი და მე რამდენ დღეში ერთხელ მოვწყა. ამაზე პასუხის გაცემა არარეალურია, იმიტომ რომ დამოკიდებული ამინდებზე, დამოკიდებულია ტრანსფერაციაზე, რა რაოდენობის ტენი აორთქლება ფოთლიდან ნიადაგიდან და იმის მიხედვით მე უკვე უნდა განვახორციელოთ რწყვა. ყოველ ორ დღეს თუ ყოველ სამ დღეს, ესე იგი. მაგრამ როგორ უნდა ეს ყოველ ფერმერი როგორ უნდა გააკეთოს? ალბათ სპეციალური იარაღი ჭირდება ამ ტემზონების სპეციალური ტემზონების საშუალებით შეუძლია რომ გააკონტროლოს ეს. ეს როგორ კეთება თქვენ ასწავლით ფერმერს მომხმარებელს როგორ უნდა გამოიყენოს? კი ბატონო, გვაქვს ჩვენ ტემზონების სხვადასხვა ვარიანტი, რამოდენიმე ვარიანტი გვაქვს, საკმაოდ ესეთი ცნობილი და კარგი ფირმა ასპექტორუმი, ამერიკული კომპანია, მათთან თანამშრომლობ და დაწყებული სტაციონალური ტენზომები არის ასე ვთქვათ, გადასატანი სხვადასხვა სექტორში რო გავსინჯოთ რა რაოდენობის ტენი გვაქვს და ძალიან მარტივია, არაფერი ამაში ისეთი რთული არ არის, არც მისი ღირებულება არ არის რაღაცა ისეთი რომ უსაშუალო იყოს პროექტის შემადგენლობაში, ალბათ 0.5% თუ წაიღებს ეს ტენზომის ღირებულება საერთო ჯამში. და თქვენ როცა ამონტაჟებთ ამ სისტემას, როგორ რა რეკომენდაციას აძლევთ ფერმერებს? ან მიდის თუ არა თქვენგან კონტროლი ნუ ვეგეტაციის პროცესში? კი ბატონო, ესე იგი პირველი ის რომ დაპროექტების დამონტაჟების შემდეგ ყველას ვეუბნებით რომ ყველა სარწყავ სისტემას ჭირდება სწორი მოვლა. თუ სწორად არ მოუარეთ, მიუხედავად მისი ხარისხისა, ის მრავალ წელიწადზე ვერ მოგვემსახურება. რატო? განამიტომ რომ არის რაღაცა დეტალები, მაგალითად ტექნიკური დეტალები, თუნდაც ეს მალე გამოდის წვრილთან, თავიდან რომ დაიწყეთ თქვენ საუბარი, წოთოვანი ბილები და უწოდ ხშირად შეცვლა. არის პატარა ესეთი დანამატი ქიმიური, რომელიც მზის ხრებზე გამძლეობას გულისხმობს და ძირითადად ეს ბაზარზე არსებული აფასიან მილებს არ გააჩნია, წოთოვან მილებს გულისხმობ. კი აკეთებენ მრავალწლიან კულტურებში და აფენ ამ მრავალწლიან მილებს ფერმერი ესეთulis და საბოლოო ჯამში გამოდის რომ 2-3 წელიწადში უკვე გამოსაცვლელი აქვს, იმიტომ რომ მზის ხრებზე გამძლეობა არ აქვს, მზე სიცივე უკვე ის იფშხალება, განაწნების განსკდება. უბრალოდ იფშხალება მზის ხრების შილის მას მის შემადგენლობას არღვევს და ნუ გამოდის წყობიდან სისტემა და უკვე თავიდან არის გასაკეთებელი. ჩვენ სარწყავ სისტემებში წოთოვან მილებს გულისხმობ, ყველას აქვს ეს დანამატი აბსოლუტურად მზის ხრებზე გამძლეობა და ყოველთვის ვეუბნებით ფერმერს, რომ ეს ჩვენი სარწყავი სისტემა მოგვემსახურება 15 წლის განმავლობაში, თუ სწორად მოვლი. თუ სწორად მოვლა შეგულისხმება რა, ჩვენ ყველა წყალს აბსოლუტურად, ყველა წყალს ფილტრავთ მექანიკური სიბინძურისგან. მაშინ მიკრობაქტერიებს ჩვენ სარწყავი სისტემისთვის არ ფილტრავთ, არ ვეხებით, მარტო მექანიკურ შეტიტულებულ ჭუჭს ვიჭერთ და იმის მიხედვით მე ვახდენთ სისტემაში ამ წყლის მიწოდებას. მაგრამ სეზონიდან სეზონამდე, როცა წყვა შეჩერებულია, გარკვეული რაოდენობის წყალი ყველგან რჩება ყველა სისტემაში, სისტემა არ რჩება დაჭერხმულ მდგომარეობაში, ჩვენს მიერ დაპროექტებულ სისტემა დამცველები ყველას გააჩნია, მაგრამ რაღაც გარკვეული წყალი ყველა მისი რჩება. იმ წყალში არსებული მიკრობაქტერიები აქტიურდებიან და შიგნიდან ხავსის სახით და ნადების სახით ჩდებიან, რაც უკვე მეორე საწოთურებში იბინება. ამისთვის არსებობს სპეციალური სითხეები, ფოსფომჟავა არსებობს, ჩვენთან არის მაგალითად სულფასიდის და ფიქსასიდის სახელით ცნობილი კომპანია კარტლში და ამ ჟავის გამოყენების შემთხვევაში ამ 15 წელიწადს რა ჩვენ საუბრობთ, რომ სისტემა უპრობლემოდ მოგემსახურებათ, არის ასე ვთქვათ, ნუ არის მოვლის ტექნოლოგია. მოვლა, ანუ დავაყენეთ მარტო არნიშნავს, რომ სწორად დავთვალეთ, დავაყენეთ და მორჩა. არა, იმას სწორი მოვლაც უნდა მაგას გულისხმობ. და პროექტების მიუხედავად, ხარისხის მიუხედავად, მე თვითონ ფერმერმაც უნდა იზრუნოს, რომ სწორად მოუაროს და რაც შეიძლება მაქსიმალურად გამოიყენოს ის ტექნოლოგიის სერვისი.
უბრალოდ ფერმერი უნდა იცოდეს, რომ აქ არის მუდმივი კონტროლი, მუდმივი სერვისი, ანუ ფერმერს შეუძლია მიიღოს თქვენგან. უბრალოდ ეს არ უნდა იყოს წყალში გადაკრული ფული, მარტო დამონტაჟდება და მერე ნახმამდის, არა. თქვენ მიდის ეს მონიტორინგი. ბატონო, ნებისმიერ შემთხვევაში რა წამსაც დაჭირდება დახმარება. არის ხშირად ხოლმე, რომ საკუთრიდან, როდესაც ფერმერს შეხება არ ქონია წყალში ხსნადი სასუქების გაშვება, ფეხმარებით, თავდაპირველად ვასწავლით დროის გათვლით, ტონაჟის გათვლით, რამდენი როგორ ანაერად, ამაზეც ჩვენი მხრიდან მიდის დახმარება. ეს თემა ჩვენ მაგაზე ვისაუბრებთ თქვენ კოლეგას, ბატონ ზურაბის. მაგრამ კიდე მაინტერესებს, ახლა თქვენ ახსენებთ ხარისხი. აი რითი განსხვავდება თქვენი საწყო სისტემების ხარისხი არსებულ სისტემებს შორის? რა არის უპირატესობა თქვენ? ესე იგი, მილების ხარისხები არის შემდეგნაირად, ტექნიკურად ასე არის: P100, P80, P63, P50, P32. ეს არის მათი ტექნიკური მაჩვენებელი. თუ რა ხარისხის მასალისგან არის დამზადებული, ასე ვთქვათ, ესა თუ ის პროდუქცია. P100 გულისხმობს პირველად ნედლეულისგან მიღებული, ეგრეთ წოდებული კროშკა, რისგანაც მზადდება ეს მილები. ჩვენ გვაქვს P100 ხარისხის მხოლოდ მასალები, არც P80, არც P63, რაც გულისხმობს უკვე გადამუშავების შედეგად მიღებულ კიდევ ახალ კროშკას, ახალ მასალას და კიდევ ამისგან დამზადებულ მილებს. ჩვენ გვაქვს მხოლოდ P100 და ამის მარტო სიტყვიერით ხმარ ხდება, ეს მილებზეც არის დატანებული და მარტივი შემოწმებითაც შეიძლება რომ ვაჩვენოთ შემდგომში უკვე ფერმერს, შეგვიძლია მოვიტანოთ მაგალითისთვის და წარუდგინოთ მათ ეს როგორ უნდა განასხვაონ. არის ესეთი რაღაცა, P100 ხარისხიდან დამზადებულ მილებს, ესეთი ჭრილში რომ დავხედავთ, ესე იგი, როგორც არანაირი სიცარიელები, არანაირი ბუშტუკები მას არ უნდა ქონდეს, მილში თითი სამოსმის შედეგად ჯიგით არ უნდა ქონდეს დიდი ხორკლიანობა რას უშლის ახლა ხელს და რას გულისხმობს P100. რაც უფრო მეტი აქვს შიგნით მილს, უხარისხო მასალისგან არის დამზადებული და რაც უფრო მეტი აქვს შიგნით მილს, ეს ხორკლები, ბუსუსები ეგრეთ წოდებული, მით უფრო მეტია წყლის მოდება და მოჭიდება მასე, მით უფრო იზრდება ხახუნის კოეფიციენტი და მით უფრო მალე მიმდინარეობს ცვეთა. ამიტომ ის მრავალი წელიწადი, რაც ფერმერი აკეთებს გათვლას, რა მილებს გამოვიყენებ, ჩავაწყობ მიწაში და უკვე მე ეს 10 წელურობის განმავლობაში მომსახურება, ხშირად აქ უკვე მოტყუებულია ფერმერი, იმიტომ რომ ეს უხარისხო მილები, როგორც გითხარით, უკვე უწყობს ხელს, რომ ეს ხახუნის ძალა გაიზარდოს, ცვეთა მალე მიმდინარეობს და შიგნით დატანებული აქვს ასევე უხარისხო მასალისგან დამზადებული ადგან არის სიცარიელები, ამ მილში დარჩენილია ბუნებრივად წარმოების დროს და უკვე ძალიან ადვილად არღვევს ამ ფენებს, ამ ზედაპირს და ძალიან მალე გამოდის მილი მწყობრიდან და ასე ვთქვათ, სკდება. სკდება განა იმიტომ, რომ წნევებს ვერ გაუძლო. არამედ აი ზუსტად ხახუნის ძალამ შეუწყო ხელს. მექანიკურად უკვე დაზიანდა. ცვეთამ. ცვეთიდან გამომდინარე დაზიანდა და გასკდა. ეხლა კიდე ერთი საკითხი მაინტერესებს, აი თქვენი აზრი. აკეთებენ ახლა ნიადაგში, უშვებენ წეთონას და უშვებენ ზედაპირზე, ხო? და ძალიან ხშირად გამიგია, რომ აი ეს ტურები, რაც აფუჭებენ ძაღლები, მღრნელები კი ძალიან დიდი პრობლემაა ყველგან. და როგორ უნდა გაკეთდეს აი თქვენი აზრით? რა ვიცი, ეს მღრნელების პრობლემა ყველგან არის, აბსოლუტურად ყველა ფერმერსა აქვს, ნებისმიერ კულტურას ეს ერთჯერადი ცოტოვანი მილები იქნება თუ მრავალწლიანი ცოტოვანი მილები იქნება, ყველგან არის ეს პრობლემა და სამწუხაროდ ამის რაღაც ესეთ კონკრეტული რეკომენდაცია არ გვაქვს, რომ როგორ ვებრძოლოთ. მაგრამ მიწაში ჩადებაც კი ბატონო, შეიძლება მიწაში ჩადოთ, ჩვენ გვაქვს პრაქტიკა, რომ ან მრავალწლიანი კულტურებისთვის ჩაგვიდია მიწაში და ემიტერების საშუალებით უკვე სპაგეტებით ამოვდივართ ზევით. საწუთურებს ვაყენებთ, ამონტაჟებთ ასევე ნიადაგში, მაგრამ წვრილი მილების სპაგეტები, რაც ვახსენე, ტერმინოლოგია რო გავმოვარტოთ, ამოვდივართ ზევით და უკვე ზევით ვაზვით მიწის ზედაპირზე ფესვთა სისტემაში ამ სცენარის წყალს, მაინც. ქვევით არ ვყურით. კი, არის ისეთ ცოტოვანი მილები, რომელიც შეგვიძლია ქვევით დავაყოლოთ, მაგრამ მისი კონტროლი და დაზიანების შემთხვევაში ან გავიდნის შემთხვევაში ცოტა რთულია ნიადაგში, რომ ეს ვაკონტროლოთ, ამიტომ ეს მასიურად რომ თქვა, რომ ჩვენ ასე თქვა დიდ რეკომენდაციას ვუწევთ რომ ნიადაგში ჩავდოთ. მინუსი არის რომ კონტროლით. კონტროლი უფრო რთულია. გაფუჭდეს და მაგისი ნახვა. უფრო რთულია, კი, უფრო რთულია, კი. აი მიწის ზედაპირზე დაზიანება რაც არ მოიყოს, რიგში რომ გახედავთ, არ არის საჭირო სიტყვაზე ყველა ხეს თამისულა, რიგში რომ გახედავთ, სადღაცას თუ დაზიანებულია, ჩართვის დროს, როცა ჩართულია და იწყება სისტემა, თვითონ წყალი თვითონ გვეგვენახება, რომ ასხავს ხოლმე და ხედავთ და მიხვალთ და გამასვორებთ და აი როცა მიწაა შეჩადებული მასიურად ყველა ხესთან ფაქტურად უნდა ჩავიაროთ. ხარისხით, ძალიან კაი ხარისხი თქვენ გაქვთ. ეხლა ფასი. აი რა ჯდება ეს თქვენი მომსახურება?
მოსახურებას რა შეიძლება ჩვენთან პროექტი რა პირველში რაც არის უფასოა, ნებისმიერ სურვილს შეუძლია რომ როგორც ვახსენეთ, ჩვენი ბლანკი შეავსოს, გადმოგვიგზავნია ნებისმიერი სერვის ცენტრიდან, დავაპროექტებთ, ვეტყვით ჩვენ ღირებულებას და დაინტერესების შემთხვევაში ვაგრძელებთ ურთიერთობას ერთად 90% ესე. კი, გასაგებია, მაგრამ აი რომ შევადაროთ ბაზარზე ხო არის სხვა კომპანიები და არსებობს რაც სერვისი, აი რო შევადაროთ. ესე იგი მარტივი პასუხი იქნება ესეთი. ორჯერ იაფი გამოდის ჩვენი ვიდრე სხვის. რატო? წეღარა ჩამოთვალე ხო? ის ფიქრობს რომ 10 წელი და 20 წელი მომსახურება და 2 წელიწადს გამოდის წყობრიდან. გამოს რომ კიდევ ერთხელ უნდა იყიდოს. ამიტომ ჯობია თავიდანვე გავაკეთოთ ხარისხიანი და გადავიხადოთ რაღაც დაბანდება გავაკეთოთ ნორმალურად კაპიტალ დაბანდება და არ მოგვიწიოს ყოველ 2 წელიწადს გამოს და პირობითად აი მილებს რო გააშევეხოთ ისევე არის ბაზარზე ესეთი მრავალწლიანი მილები მაგალითად 90-100 ლარის ღირებულების. მას ამ ფარგლებში არის ჩვენი მილები ხარესხიან რომელიც არის მაგალითად 200 ლარიდან 260-მდე ეს ფასები ვარირებს. ამიტომ ერთჯერადად ფერმერი რო შეხედავს და მოისმენს ახლა ეს თითქმის სამჯერ ზვირია და რატომ გადავიხადო ამდენი ხო როცა ამას გავაკეთებ, მაგრამ ეს მომსახურება 15 წელი და ის ემსახურება 2 წელი. ახლა რო გავყოთ 2-3 წელი 15 წელი მილი რომელიც მოგვემსახურებად გამოდის სიტყვაზე 230 ლარი და 15 წელში ყოველ 2 წელიწადში 3 წელიწადში რომ მოცვალოთ 5-ჯერ 90 ლარიანი უნდა ვიყიდოთ, ხო? გამოდის ის უკვე 450 ლარი ერთი ბარა. აქ არა მარტო 15 წელი, აქ ყოველ წელი უნდა ვიანგარიშოთ, იმიტომ რომ თუ ჩვენ კარგავთ ტემპს და ჩვენ ველოდებით რომ ხეები უნდა იყოს ერთგვაროვანი, ანუ ერთი სიმაღლის, ერთი თქვა თუ რაღაცა ჩამორჩენა იქნება, რაც ერთი ხე გაიზარდა მეორე არ გაიზარდა, მაგრამ ჩვენ როცა გათვლას ვაკეთებთ, ეს გათვლა არის ერთი და იგივე, ჩვენ რაც შეგვიძლია მივაწოთ ერთი ხეს მეტი წყალი, მეორე ხეს ნაკლები წყალი. როცა ლიქში დგანან ხეები, ეს ყველაფერი უნდა იყოს ერთგვაროვანი, როგორც ჯარისკაცი დგას. ანუ ხო წყობში ეგეთი უნდა იყოს ზუსტად. ამიტომ ნუ მაგაზე სამწუხაროდ ეს ხარისხი, ხარისხზე ჩვენ არ ვაქცევთ ყურადღებას. ჩვენ ვფიქრობთ, რომ იაფად რაღაც უნდა გაკეთდეს, მაგრამ მე მიდის რემონტი, მე მიდის არერგვაროვანი განვითარება მცენარეების, ეს ყველაფერი უკვე მიდის დანაკარგები და ფაქტობრივად არავინ მაგას არ თვლის. მაგრამ ჩვენ როცა ვლაპარაკობთ რომ თქვა განვითარებულ ქვეყნებში ეს თემა არის განვითარებული, ეს თემა არის განვითარებული, რატო უყურებთ, რატო თქვა პომიდორი შემოდის ერთი და იგივე ზომის, ანუ არის უკვე ევროპული ან თქვა თანამედროვე სტანდარტები და ჩვენც იგივე უნდა მივახციოთ ჩვენთან. და ამიტომ მე ძალიან მიხარია რომ არსებობს ჩვენთან საქართველოს ეგეთი სერვისი, ეგეთი მიდგომა, როცა მიდის სრული პროექტის განხილვა, აქ არანაირი ჩამ ასად არ არის თქვა ეს ბზარი, რომ რაღაც არ იყოს განხილული, ყველაფერი ხილება და ფაქტობრივად საბოლოო ჯამში ჩვენ ვიღებთ უმაღლესი დონის შედეგები. ძალიან მიხარია რომ თქვენ აკეთებთ აი ამ საქმეს, უკვე მე ვხედავ რომ ამ საწყავ სისტემაში, ამ ნაწილში უკვე ჩვენ მეტნაკლებად ვართ დაცულები და ვინც ფიქრობს წვეთოვან სისტემებზე, მე მგონი ძალიან კარგი იქნება რომ მიმართოთ კომპანია კარტლის და მიიღოთ ეგეთი სრულყოფილი სერვისი. ბატონო გურამ, თუ გასამე დამატებით რაღაც თუ არ განვიხილეთ. ერთადერთი მინდა დავამატო ის, რომ საქართველოს უკვე მასიურად იციან ფერმერებმა, რომ წვეთოვანი სარწყავი სისტემა ან დაცულების სარწყავი სისტემა არის კარგი, მიყვარით მოწყვასთან შედარებით. ეს პრაქტიკიდან გამომდინარე ნახეს მათ და პრაქტიკიდან გამომდინარე მიიღეს შედეგები და აქედან გამომდინარე გადაწყვიტეს და მიხვდნენ რომ კარგია. მაგრამ ის ფაქტორები, რაც ეხლა ჩამოთვალეთ, ნიადაგი გაითვალისწინეს, ან მიკროკლიმატი გაითვალისწინეს, რაღაცის შერჩევისას, მოდელის შერჩევისას, ნიადაგის მექანიკური შემადგენლობა, ან თვითონ მცენარის მოთხოვნილება წყლის მიმართ რა არის, ან ნაკვეთის დახრილობა რა არის. ამაზე სიტყვაზე არა აქვთ ყურადღება გამახვილებული, მაგრამ ნახეს რომ ის უპირატესობა არის მაინც პრაქტიკულად, ვიდრე მიყვარით მოწყვეთ ისინი ღებულობდნენ რაღაც შედეგებს. თუნდაც ის რაც ვახსენეთ, ერთგვაროვანი ხარისხი, კარგი ხარისხი. ნედლელა ვფიქრობ და ვიმედოვნებ რომ დაიხვეწება ჩვენი ფერმერიც, მიხვდება რომ აი რაღაც გაღებული X თანხის მაგებად ჯობია გადავიხადოთ სიტყვაზე Y თანხა, მაგრამ მივიღოთ უფრო კარგი შედეგები და აი უკვე 100%-ით მივიღოთ ის ერთგვაროვანი მოსავალი, რაც ეხლა თქვენ ჩამოთვალეთ, ერთი ზომის, ერთი ფორმის, რაც მას გენეტიკურად ანუ ჯიშობრივად აქვს თუნდაც ნებისმიერ კულტურას, თუნდაც პამიდორი ავიღოთ, ხო? აი იმ ჯიშს აქვს რაღაც ესეთი რომ ერთი თავი უნდა იყოს 200 გრამიანი და ამ ფორმის და იმ ფორმის.
თითოულმა ნაყოფმა, რომ ის თავისი გენეტიკური დავალება რაც აქვს, დადოს და მოგვცეს. ეს არის სწორწყვაზე, სწორკვებაზე და თავისთავად სწორწამლობაზე დამოკიდებული. ანუ ეს სამივე იმით ჩამოვთვალე, რომ არც ერთი სამოგვდება და გამოტოვება არ შეიძლება. სწორად უნდა იყოს სიყოლა გათვლილი, რომ მაქსიმალური მოსავლები და მაქსიმალური შედეგი მივიღოთ. Да, а კიდე მინდა დავამატოთ, როცა ჩვენ ყოველთვის მაგას ვამბობთ, რომ ჩვენ აუცილებლად აქცენტი უნდა ვაკეთოთ საბოლოო შედეგზე. Ანუ წყლის სისტემების, საწყავის სისტემების გაშლა, ან დარგვა, ან რაღაცა, ეს არ თავდება ამით. პირიქით, ეს არის დასაწყისი და ბოლო ეს არის უკვე შედეგების მიღება, ეს არის ჩვენი მოსავალი, რომელიც ჩვენ ზომავთ ხარისხზე, რაოდენობაზე. იმიტომ რომ საბოლოო ჯამში ეს არის ფერმერის შემოსავალი და თუ ჩვენ არასწორად დავიწყებთ, ჩვენ ვერ მივიღებთ ოპტიმალურ შედეგს. ბატონო, დიდი მადლობა. მადლობა თქვენ. ყოველთვის ჩვენი სტუდია არის ღია თქვენთვის, თუ რამე გეკნებათ სათქმელი მომძადით და გავიაროთ კიდე უფრო დეტალურად. დიდი მადლობა. მადლობა. მოუწევთ ამდენ.